Me uglis rom ar moetatsebinet. Tsolat gaqvebodit. Ara. Es pasuxi aris. Simartle. Natalia Simartleya is qualaperi, magram pirdapir Marikos shevkhede am pasuxis shemtkhovashi da vipikre ro rom ara es qualaperi ar gveqoleboda Mariko. Gadarcheneli khar Mariko gagimartla. Ara auxni ra tsar gaqvebodi. Tavidan ro vitsed ro gadavakhvevat ro აუცილებლად ისევ კორახას გავყვებოდი აუცილებლად. ცოლად, იმიტომ რომ განსაკუთრებული ადამიანია და მართლაც დიდი ბედნიერება, რომ კორახასთან ერთად იცხრო იმდენად კარგი ხასიათის ადამიანი. ეს ამ გადასახედიდან? ამ გადასახედიდან, კი. და მაშინ როგორ ფიქრობ? მაშინ არ ვიცნობდი და რატო არ გავყვებოდი? და როგორ მოგიტაცა ესეც საინტერესო? იმიტომ არ გავყვებოდი, რომ ძალიან კომფორტულად ვიყავი ჩემ ოჯახში. არა მანებივრებდნენ, არა ჩვეულებრივ გარემოში ვიყავი და ჩემთვის აი ეს გათხოვების მომენტი ყოველთვის ძალიან ხაცნარი თემა იყო, იცი? აი სერიოზული საპასუხისგებლო. სადა მე ანუ შიში მქონდა ამისი, რომ აი რო გავთხოვდები, მე როგორ იქნება, შევეგუები, არ შევეგუები და ალბათ აი დღემდე რო არ მოვეტაცებინე, დღემდე ვიქნებოდი ესეთი გაუთხოვარი. კი, ნამდვილად და ვერ გადა ვერ გავბედავდი ამ ნაბიჯის გადადგმას. ესე იგი ძალიან კარგი ნაბიჯი გადაგიდგამს. მოტაცება როგორ მოხდა? მოტაცება მოხდა, ვიყავი საურბელქვაძის კონცერტზე, გურული კრემაჭული. მაშინ არის ჯებოდნენ ადამიანები მოტაცებისთვის, აქვე ხასუს ამახლა უკვე დაშჯადია ეს აქცია. კი, აი იცი რა, ესე არ მოუტაცები ვარ. რაღაცა ახაცნერი წამოდი მოვიდა ამ კონცერტზე საურბელქვაძის და მითხრა რომ ყავა დავლიოთო წავიდეთ და ყავის დასალევად წავედით დიღომში რატომღაც დიღომში რომ წავედით ყავის დასალევად ჩაგვიჭდა ჩვენი მეგობარი გიორგის მეჯვარის ცოლი მე ანუ ვინც იყო გოგო და ამ გოგო იმდენი მელაპარაკა რომ მოვტრიალდი უკვე გურიაში ვიყავი აი მელაპარაკში 4-5 საათი კი არა ისე მართლა სადღაც მცხეთაში გორი მცხეთის ბოლოსკენ კი მივხვდი უკვე რაშიც იყო საქმე მაგრამ ამ ჩემ ხასიათსაც რომ გადავხედე ვიფიქრე რომ აი მოდი გავთხოვდები აპლოდისმენტები გენიალურად ხარ